تريتوريا باتومشي سادات غادات غيلبا شو زلبليا فانس كرتل تسيشوليس كوشا زاكزا يمدينة دامورتيزا بوليا رومات غيلو بريبس غادات غيلبا وجرت problemات لبيا موغوار بليا قولا پرسكير هم دنمت غيا وز غلوبا تسيما دبا اكم تخور بلبي ممارتول غونز قورا دغيبا ستخوين تين اغدك شم تخواشي پرمانندو لاكتيب سادا تسنرال وريك زبيز غادا كتوا سانون سبن سالومي استالشولي كيا بوت სამი დღეა წყალი გვაქვს გათიშული და ჭურჭელი გვაქვს აუარება და სარეცხი. უნდა ჩაუტანოთ ქალაქის მერს და თხოვოთ დახმარება ჭურჭლის სარეცხვაში. ბათუმის მერიაზე გაბრაზებული მოქალაქეები გამოსავალს ვეღარ პოულობენ. ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩაზე მცხოვრებლების პრობლემებს ახლა უწყლობაც დაემატა. უკვე სამი დღეა ადგილობრივებს სასმელი წყალი არ მიეწოდებათ. ისინი წყალს ყიდულობენ და საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის იყენებენ. როგორც მოსახლეობაში ამბობენ, ტერიტორიაზე მიწისქვეშა კომუნიკაცია გაყვანილია, თუმცა პასუხისმგებელმა კომპანიამ საქმე ბოლომდე არ მიიყვანა. წყალს გვითიშავს, შუქი ითიშება ხშირად, არც გზა გვაქვს. გზის საფარი ნახეთ რა დღეშია. რამდენჯერ მიმართოთ მერიას აი ამ წლებში? არ ვიცი, ეზოდან რამდენიმე ათეულჯერ შეიძლება ვერ დავითვალოთ. რამდენიმე წლის განმავლობაში. ვერ წერილის პასუხები, წერილების პასუხები ყოველთვის არის ბუნდოვანი. მალე იქნება, ჯერ არ არის ბიუჯეტში გაწერილი. წყალთან დაკავშირებით ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. 18 ოჯახი უწყლოდ ვართ ამ წუთში. ეს რა ქვია, რამოდენიმე წლის წინ ხელმოჩაურის მერიამ გამოიჩინა გულისხმიერება და მოგცა წყალი. მოგვიყვანა ქალაქის ხელმძღვანელობა ამ წყალი. 4 წელია მოსული არის წყალი ვერ ჩაგვირთვია. ეხლა თვითნებურად ჩავთავთ ამ წყალს და მე ვინმე პასუხს ვერ მოგთხოვს ამ წყალთან დაკავშირებით. გარდა წყლის პრობლემისა, აქ მცხოვრებლები მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზეც საუბრობენ. ამორტიზებულ გზაზე გადაადგილება პრაქტიკულად შეუძლებელია. ადგილზე წყლის სავსე გუბეები იმდენად მაღალია, რომ სუბუქ ავტომობილებს დანიშნულების ადგილამდე მისვლა უჭირთ. ამ გზას დაბომბილია მეთქი მგონია. იმხელა ორმოებია გზაზე. ამ წვიმაში რომ წყალი ჩადგება 20-30 სანტიმეტრი სიღრმისაა. 2-3 ორმო იქეთ. და ამ დროს წვიმის დროს რომ ვერ საზღვრავენ ძღოლები ამ სიღრმეზე ძალიან ბევრი მანქანები იმტრევიან, ჩემიც და სხვისიც. დახმარების სათხოვნელად ათწლეულების განმავლობაში დაწერილ და თაროზე შემოდებულ განცხადებებს მხოლოდ მტვერი ედება. ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩაზე მცხოვრებლებს უსამართლობის შეგრძნება აქვთ. ამობენ, რომ არჩევნებმა უკვე ჩაიარა და რბილ სავარძლებში მყოფ მაღალჩინოსნებს პრობლემების წინაშე მყოფი მოქალაქეების არსებობა დაავიწყდათ. ძალიან გლახად მდგომარეობაში ვართ. იქ მივმართავთ, რამეს არ გვეუბნებიან, აქ ვიმართავთ და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, რა ვქნა. ვის მივმართოთ, ვერ ხვდებით მაგას. მერიაში რას გეუბნები? მერიაში გეუბნებიან, ხელვაჩავში ცხოვრობა. ხელვაჩავში მიყვალ, იქ ცხოვრობა და კივარტაზე გაწვანებული. ანუ ვერ გაურკვევია? ხო, ვერ გაურკვევიათ ისე. სამი დღეა წყალი არ გვაქვს. ზასტი ეხვალ ფეხით ვერ გეიარ. და კივარტაზე გაჭირვებულად, რა ვიცი, ვის მივმართოთ, ვერ ხვდებით. როდის აღდგება წყლის მიწოდება აღნიშნულ ტერიტორიაზე, ბათუმის წყალში გვითხრეს, რომ ამისთვის იქ მცხოვრებლებმა სრულყოფილი განცხადები უნდა წარადგინონ. ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩაზე წყალმომარაგების ცენტრალური ქსელი მოწყობილია. ინდივიდუალური აღრიცხვის კვანძების მოწყობა ხელვაჩაურში სამომხმარებლო ქსელზე მიმდინარეობს ეტაპობრივად. მოსახლეობის მომართვისა და სრულყოფილი განაცხადის წარდგენის შემდეგ ისინი აბონენტებად დარეგისტრირდებიან. რაც შეეხება გზის რეაბილიტაციას, ბათუმის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოში სატელევიზიო კომენტარისთვის მზად არც ამჯერად აღმოჩნდნენ. უწყება მხოლოდ წერილობით გვიპასუხა, რომ ქუჩის კეთილმოწყობისთვის ტენდერი უახლოეს პერიოდში გამოცხადდება, თუმცა როდის დროის დაზუსტება უჭირთ. ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩის კეთილმოწყობისთვის 1,700,000 ლარის ღირებულების პროექტი გვაქვს. მიმდინარე წლის ბიუჯეტში გათვალისწინებულია აღნიშნული პროექტი და უახლოეს პერიოდში გამოცხადდება ტენდერი. ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩაზე მცხოვრებლები ბათუმის მერიას სამდღიან ვადას აძლევენ. ადგილობრივების თქმით, თუ კი ამ პერიოდში მათთან ოცნების წარმომადგენელი კონკრეტული პასუხებით არ მივა, პერმანენტულ აქციებს დაიწყებენ და მმართველი გუნდის ლიდერებს დისკომფორტ შეუქმნიან.